სამი ცდა გექნება. სამიდან ერთხელ თუ გამცდები და ჩააგდებ ფარში აი ამ ბურთს, მაშინ გადმოგეცემა ქექე. თუ არა ჩემი და ჩემი იქნება, ჩემი დარჩება. მზად ხარ? კი. მოტივაცია არ მოწონს, მზად ხარ? დაგამარცხე. დამამარცხებ? აუცილებლად. კაი, დაიწყე. ამას გონია რომ მე არ დავდიოდი მოდი გავათამაშოთ. მთელი სამი თვე. მოდი. ეს ერთი არ ითვლება ეს, დაიცადე. კაი, კაი, თუ წაგართვი ხო მაშინ? არა. ჯარიმა არ იყო ეგ? არ ვიცი, მაგდენი ჯარიმები აღარ. აი ეს ჯარიმა ხო იყო? უნდა ჩააგდოს თან, ხო? ჯარიმა ხო იყო? რა ჯარიმა, რამე გიქენი? ჰაში ჰაში ჯარიმების გარეშეა ეს თამაში. მოკლედ, მეორე. ცოტა სიმაღლე მაკლია მე მგონი. არა, ეს ვერ ითვლება ბიჭო. ეს რა იყო? არ ველოდი საერთოდ, რომ შორიდან ჩაგდება შეიძლება. მე მგონი ჯერ წესებში კარგად უნდა გავერკვე. როგორ ფიქრობ, ახლოს ვიყავი მოგებასთან? არა. ჩემთან არა. როგორ დარწმუნებულია. კაი, აჰა შენ ეს ულამაზესი ქექი გახსნე და ვნახოთ შიგნით რა არის. არა და მე ხო ვიცი რომ ახლოს ვიყავი მოგებასთან. ქრისტი, აი ნახე, სპონტანურად ჩავაგდებ ეხლა. ჰუა! ამოჭერი, ამოჭერი. კომენტარებში დაწერეთ მეგრულად როგორ იქნება სპაიდერმენი და არ დაგავიწყდეთ რომ ყველა ქექეში ამოდის აი ესეთი უგემრიელესი ლავლავი.